4 წლის ბავშვის გარდაცვალების ფაქტზე დედა დაკავებული შემზარავის შემთხვევა ნაძალდევის რაიონში მოხდა. მეზობლები და ოჯახის წევრები ურთიერთგამომრიცხავ ვერსიებზე საუბრობენ. ადგილზე მცხოვრებლები მცირეწლოვნის გარდაცვალების მიზეზად ცემას ასახელებენ და ამტკიცებენ, რომ ბავშვი დედის მხრიდან ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი არაერთხელ გამხდარა, ერთხელ ის საავადმყოფოშიც გადაიყვანეს. ოფიციალურად დადასტურებული ინფორმაციით თეორიკურის წინ დედაზე შემაკავებელი ორდერიც გასცეს და მას მცირეწლოვანთან მიახლოებაც კი აკრძალული ჰქონდა. ძალადობის ვერსიას უარყოფს მცირეწლოვნის ბებია, ოჯახი სოციალურად დაუცველია. თეონა ხუბულავა მუშაობს შემთხვევის ადგილზე. თეონა, რა დეტალების გარკვევა მოახერხე? თანთა ამ დრომდე ნაძალადევის რაიონის ნომერ მერვე პოლიციის განყოფილებაში იმყოფება გარდაცვლილი მცირეწლოვანი გოგონას დედა. აქ რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები. აქამდე ჩვენთვის ცნობილი იყო, რომ გამოძიება დაიწყო 116 მუხლით, გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის მუხლით, თუმცა სულ რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ოფიციალური ინფორმაცია, რომ დედა არის დაკავებული 391 მუხლით, რაც გულისხმობს შემაკავებელი ორდერით გათვალისწინებული ვალდებულებების შეუსრულებლობა. სწორედ ამ განცხადების მიხედვით ვიგებთ, რომ რამდენიმე კვირის წინ, როგორც უწყებაში აცხადებენ, იყო შესული პოლიციაში შეტყობინება ოჯახში შესაძლო ძალადობის ფაქტზე. სწორედ ამის შემდეგ გამოიწერა დედაზე შემაკავებელი ორდერი და მას არ ჰქონდა შესაძლებლობა და უფლება, რომ ჰქონოდა კონტაქტი ბავშვთან. თუმცა ვიდრე შინაგან საქმეთა სამინისტრო გაავრცელებდა ამ ინფორმაციას, სწორედ ამ პოლიციის შენობიდან დაახლოებით 100 მეტრში ცხოვრობდა ოჯახი და ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ გავსაუბრებოდით ადგილობრივებს, რომლებმაც გვითხრეს, რომ რამდენიმე კვირის წინ სწორედ მათ გამოიძახეს ადგილზე პოლიცია, მათ განმარტეს, რომ აქ ადგილზე სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენლებიც იყვნენ მოსულები, იყო გამოწერილი შემაკავებელი ორდერი, თუმცა ფაქტს შესაბამისი რეაგირება არ მოყოლია, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ისინი აცხადებენ, ასევე აქ მცხოვრები მეზობლები, რომ ხშირად იყო მცირეწლოვანი ბავშვი დედის მხრიდან ძალადობის მსხვერპლი და სწორედ მათ გამოიძახეს რამდენიმე კვირის წინ პოლიცია ადგილზე. რაც შეეხება სოციალური მომსახურების სააგენტოს, მათ წერილობითი განცხადება გაავრცელეს, სადაც ისინი საუბრობენ, რომ დღეს მომხდარი ფაქტის შემდეგ აქტიურად დაიწყებენ მოკვლევას. ისინი ამბობენ, რომ დაბადებიდანვე ბავშვი იყო სახელმწიფოს მზრუნველობის ქვეშ, მინდობით იყო გაშულებული და დედას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ჰქონოდა აქტიური კონტაქტი მის შვილთან და მოეყვანა სახლში. Კივილი ისმან და დედამისი, დედა. ესე იგი სასიკვდილოდ შემდა ხოლმე ბავშვს. სასიკვდილოდ. ერთხელაც ის შეცემა. რომ ჩემო შვილიშ უნდა გაგიჟდა კინეღამ 24 წლის გოგო არის, გადმოხდა იქიდან და გამოიძახა პატრული. მოვიდნენ და დამალეს დაჟე ლოგინში დამალეს ამათმა მშობლებმა. რომ ვითომ ძინავს და რომ გადახადეს ნახეთ მე წაიყვანეს დალუჟებული სახეზე. აქ თვითონ აქ ამ სამსახურის თანამშრომლებს ეს არის სტამბა. რამოდენიმეჯერ ხავთ გამოძახებული სოციალური დაცვის მუშაკები. მეზობლების გარდა ჩვენ ასევე ვესაუბრეთ დაკავებული ქალის დედას, რომელიც იმყოფებოდა საცხოვრებელ სახლში. მან კატეგორიულად უარყო ის ინფორმაცია, რაზეც აქ მცხოვრებლები, რაზეც ადგილობრივები საუბრობენ, ის იხსენებს იმას, რომ მცირეწლოვანი ბავშვი იყო შეუძლო. თუმცა გარდა აქ მაცხოვრებლებისა, ასევე რამდენიმე კვირის წინ მომხდარ შემთხვევას, როცა ჯერ კიდევ პირველად იყო ადგილზე პოლიცია მოსული, იხსენებენ ის ადამიანები, რომლებიც აქ მიმდებარე ტერიტორიაზე მუშაობდნენ. მათ განმარტეს, რომ რამდენიმე კვირის წინ თავად იყვნენ იმის მომსწრეები, რომ ადგილზე მოვიდა პოლიცია და აღნიშნეს ის, რომ რამდენჯერმე სადეს, რომ ფაქტზე რეაგირება ჰქონოდა ძალოვან უწყებას. ისა ქონა გრიპი გართულებული. სიცხეებს აძლევდა, ასმევდა ჩემი წამლებსა. ხოდა? დილას მერე რომ ნახეთ, გათიშული არისო და მე დაურეკა სასწრაფოს. ფიზიკური დაზიანება დედას არ მეუყენებია ბავშვს? არა, გენაცვალი არა. არც აქამდე არაფერი. მეზობლები რატომ ამბობენ, რომ ყვირილი იყო? ამბობენ, რომ წივილი რომ ბარავებდა, წივილი გადიოდა ხოლმე და ჟურდა წყალი და ჭიოდა ხოლმე. ნაცემი იყო ბავშვი, ახლა ისინი ძავდნენ, რომ აბანავდითო და ტიროდაო და 10 წუთის განმავლობაში შეთქმა მისმოდაო მეზობელი ზაღცე, ვეღარ მოვითმენა და დავრეკე. საერთოდ სულ ცემა ტყეპის ხმა ისმის მაქედან და სულ ცემდნენ ბავშვებს რა. მე ვიცი, რომ ეს ოჯახი ძალადობდა ბავშვებზე. ერთი ბიჭი ხავთ 6-7 წლის. და ჩვენ რეაგირებაც ჰქონდა ბევრჯერ. კონფლიქტიც ჰქონდა ჩვენ მაგათთან, მაგ საკითხზეც.
ამ დრომდე მცირეწლოვანი ბავშვის დედა რჩება ნაძალადევის რაიონში ნომერ მერვე პოლიციის სამმართველოში და უკვე მალე ჩვენი ინფორმაციით მისი გადაყვანა მოხდება დიღმის მთავარ სამმართველოში. გამოძიება მიმდინარეობს გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის მუხლით და გამოძიება ასევე ამბობს იმას, რომ ექსპერტიზის შემდეგ უფრო დეტალურად გახდება ცნობილი თუ რა გახდა 4 წლის გოგონას გარდაცვალების მიზეზი, თუმცა გამოძიება ამბობს იმას, რომ რამდენიმე კვირის წინ შემაკავებელი ორდერი იყო დედის მიმართ გამოწერილი და შეტყობინება იყო შესული პოლიციაში, რომ შეტყობინება იყო პოლიციაში შესული ოჯახში ძალადობის ფაქტზე და უკვე რამდენიმე წუთში სავარაუდოდ მოხდება დედის გადაყვანა დიღმის მთავარ სამმართველოში. გმადლობთ თეონა ხუბულავა საუბრობდა შემზარავის შემთხვევის დეტალებზე.